ჟურნალისტის მორიგი რუსული სამიზნე ნატოს სამოქალაქო ოფისი იყო ნათია ტრაპაიძე კიდევ ერთი არჩევნგარი ტერაქტის შესახებ როგორ და სად დაიგეგმა ალიანსის თბილისის ოფისზე თავდასხმა. ემუქრება თუ არა საქართველოს იკოლის ეპიდემია, რომელსაც მთელი ევროპა პანიკაში ჩააგდო ნასტაული ინფექციის რამდენი შემთხვევაა გამოვლენილი და რა არის დაავადების გავრცელების ძირითადი წყარო. რატომ უჩივის კლინიკა კირონის პაციენტი ექიმს, რომელმაც მას ოპერაცია გაუკეთა, ექიმის თუ პაციენტის შეცდომა იყო თუ არა მკურნალობა სათანადოდ ჩატარებული, მორგი დავის დეტალები. პირადი მონაცემების გამყალბებლები პასუხისმგებლობისგან თავისუფლდებიან, როდის შევა ძალაში ახალი კანონი და როგორ უნდა პოლიციის მოქალაქე, რომ გამოცხადებული ამნისტია შეეხოს. ის მთავარ თემებს კურიერის გუნდი წარმოგიდგენთ. განახლებული სამუზეუმო სივრცე და სრულიად ახალი სტანდარტების საგამოფენო დარბაზები, რომლებიც ყველა თანამედროვე მოთხოვნებს აკმაყოფილებენ. ეს შეუქმნა ჩვენს რომ ნებისმიერი ადამიანისთვის იყოს ადვილად აღსაქმე. საპრემიერო საღამოც ნაცნობი და უცნობი დეტალები, რა ემოციები ტოვებდნენ დარბაზ მსახიობები და მაყურებელი და რა ხდებოდა საქველმოქმედო ვარშავზე. კურიერი 9 საათზე ზალუ დუმაშვილთან და დიანა ჯოჯუასთან ერთად. სამშვიდობის კიდევ ერთი დაგეგმილი ტერაქტი, რომლის განხორციელებას დივერსანტებმა ვერ შეძლეს, დამკვეთები ისევ ოკუპირებული ტერიტორიიდან იძლეოდნენ მითითებებს. სამიზნე კი ნატოს თბილისის სამეკავშირე ოფისი იყო. შეყოვნების მექანიზმიანი ნაღმი ათონელის ქუჩაზე უნდა დაემონტაჟებინათ. პატრიკ გოგიაშვილი მცხეთაში იმ რუსული საჩუქრით დააკავეს, რომელიც მას ოკუპირებულ ახალგორში გადასცეს. ცნობილია რუსი და ოსი ოფიცრების ვინაობაც, რომლებიც თბილისში მორიგ ტერაქტს გეგმავდნენ. აფეთქებებისთვის გოგიაშვილი $2,000 მიიღებდა. რას ყვება დაკავებული დივერსანტი და რატომ შეირჩა ტერაქტისთვის ნატოს სამოქალაქო ოფისი, ამის შესახებ ნათია ტრაპაიძე. კონკრეტულად რა პრინციპით შეარჩიეს ტერაქტის ადგილად ნატოს სამოქალაქო ოფისი, ამაზე ბრალდებულ ბადრი გოგიაშვილს არ უსაუბრა, თუმცა სავარაუდოდ ეს შემთხვევით არ მომხდარა. ათონელის 25 ნომერში აფეთქებას საკმაოდ დიდი საერთაშორისო რეზონანსი ექნებოდა. გარდა ამისა, ბადრი გოგიაშვილმა თავის აღიარებით ჩვენებაში დეტალურად ისაუბრა იმ გეგმაზე, რომელიც ახალგორში შეიმუშავეს. ეს თვითნაკეთი ნაღმი სავარაუდოდ ისევ ჰექსოგენისგანაა დამზადებული. შეყოვნების მექანიზმიანი ასაფეთქებელი მოწყობილობის შემადგენლობას ექსპერტები ახლა სწავლობენ, მაგრამ გამოძიების ამ ეტაპზე ცნობილია, რომელი დაწესებულებისთვის იყო განკუთვნილი რუსული საჩუქარი. ბადრი გოგიაშვილის მიერ დაფიქსირებული შენობებიდან შეარჩიეს თბილისში ნატოს სამეკავშირე ოფისი და ბადრი გოგიაშვილის მოსთხოვეს მისთვის ახალგორში გადაცემული ბომბის აფეთქება. ასევე დაკავებული პირის ჩვენებით ირკვევა, რომ აღნიშნული ტერორისტული აქტის განხორციელებისთვის მას გადაუხდიდნენ $2,000. ტერაქტის ადგილად ათონელის 25 ნომერი რუსმა დამკვეთებმა სავარაუდოდ სპეციალურად შეარჩიეს. ნატოს სამეკავშირეო ცენტრთან აფეთქებას დიდი რეზონანსი და მსხვერპლი მოყვებოდა. ამერიკის საელჩოს ყოფილი შენობა ხალხმრავალ სკვერთან ახლოს მდებარეობს. ტერაქტის მოწყობის მცდელობაში ბრალდებული ბადრი გოგიაშვილი სამართალდამცველებამ მცხეთაში, თბილისში ჩამოსვლამდე დააკავეს. მან დანაშაული უკვე აღიარა. გოგიაშვილის ჩვენებით არ შემდგარი ტერაქტი ახალგორში დაიგეგმა. დამავალეს ალექსანდროვის ბაღის წინ ყოფილი ამერიკის საელჩოს შენობაში, რომელშიც დღეს განთავსდება ნატოს საინფორმაციო ცენტრი, შენობის აფეთქება. რაშიც გადამიხდნენ $2,000. დავალება გოგიაშვილმა ახალგორში დისლოცირებული რუსეთის სასაზღვრო ჯარების უფროსის მოადგილე ალექსეი სოკოლოვისგან, ახალგორის მილიციის სამმართველოს უფროსი ვლადიმერ ფუხაევისგან და ახალგორის მილიციის სამმართველოს თანამშრომელ ვოვა კიბილოვისგან მიიღო. $2,000 შეფასებული შეთანხმებით აფეთქებამდე მას თბილისში მდებარე ყველანი დაწესებულებით ფოტო უნდა გაეგზავნა, რომლებზეც საერთაშორისო ორგანიზაციების დროშებია. დამიკავშირდნენ ახალგორში სასაზღვრო ჯარების უფროსი მოადგილე ალექსეი სოკოლოვი, ასევე ახალგორის მილიციის უფროსი ვალერი ფუხაევი, თანამშრომელი ვოვა კიბილოვი და დამავალეს შემერჩია ისეთი შენობები, სადაც განთავსდებოდა ამერიკის, კაიროსი და ევროკავშირის დროშები. რუსეთის სპეცსამსახურების მიერ ტაქტიკის ცვლილებას ქართველი ექსპერტები საშიშ ტენდენცია დაფასებენ. მათი თქმით, საერთაშორისო ორგანიზაციებთან ტერაქტების დაგეგმას მხოლოდ ერთადერთი მიზანი აქვს: საქართველოს საშიში და არასტაბილური ქვეყნის იმიჯი შეიძინოს.
რუსეთი აქტიურად ცდილობს საქართველოზე შური იძიოს. რუსეთის ამ აგრესიული პოლიტიკის ერთ-ერთი მიმართულება გახდათ ტერორისტული და დივერსიული აქტების ორგანიზება საქართველოში საქართველოს სახელმწიფოებრიობის დასუსტების მიზნით. ცდილობენ რომ შეიტანონ გარკვეული დესტაბილიზაცია, ანუ უჩვენონ იმ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ კი ვითომაც ყველაფერი წესრიგშია, არავითარი სახელმწიფოა, რამე თუ აი ესე უკონტროლოდ შეიძლება ამ თუ იმ აქტის ჩატარება, მათ შემთხვევაში ტერორისტული აქტის ჩატარება. გახშირებულ რუსულ პროვოკაციებზე ინფორმაციას ექსპერტები საერთაშორისო ორგანიზაციებსაც მიაწვდიან და შესაბამის რეაგირებას თხოვენ. ისინი არ გამორიცხავენ, რომ მსგავსი ფაქტები მომავალშიც გამოვლინდეს. რუსეთის მიერ ოკუპირებულ ტერიტორიებზე დაგეგმილ კიდევ ერთ ჩაშლილ ტერაქტზე კომენტარები უმრავლესობის წევრებმა გააკეთეს. ეს არის მუდმივი მცდელობა დესტაბილიზაციის, საინვესტიციო კლიმატის გაფუჭების, ტურისტული ნაკადის შემცირების, მაშინ როდესაც დაიწყო დასვენების სეზონი და ნებისმიერი ასე ვთქვათ სისტემური მოშლის, რომელიც კი შეიძლება უცნობდნენ დღეს რუსები. ჩვენი სამართალდამცავი სისტემა ძალიან წარმატებით უმკლავდება ამ მცდელობებს. მეორე მიმართულება ალბათ რომელიც ჩვენ კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ ამ მოვლენასთან ბრძოლის არის აპელირება საერთაშორისო თანამეგობრობის მიმართ. რუსეთის ფედერაციის ხელმძღვანელობა ტიპიური ტერორისტული მენტალობის ტერორისტული ორგანიზაციის სახის, როგორც არის მაგალითად ალ-ქაიდა და მასთან სხვანაირად არის საჭირო საუბარი და ამით გარკვეულწილად რუსეთი ანახებს, რომ მას არ აინტერესებს ზოგადად საერთაშორისო თამაშის წესები, საერთაშორისო ნორმები, თუმცა ეს თავის მხრივ საბოლოო ჯამში რუსეთის საზიანოდ იმოქმედებს, იმიტომ რომ იზოლაციაში რუსეთი არსებობს ვერ ეფექტურ არსებობს ვერ განაგრძობს. თავად შეექმნება ამის გამო ძალიან სერიოზული პრობლემები საკუთარ ტერიტორიაზე. კიდევ ერთ ჩაშლილ ტერაქტზე გამოძიება გრძელდება, საქმის სხვა დეტალები უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. ეს იყო ნათია ტრაპაიძე ახალგორში დაგეგმილი დივერსიის შესახებ. ევროპა იკოლს ებრძვის უკვე ცნობილია, რომ სააში ნაწლავური ინფექციის წყარო მხოლოდ კიტრი არ არის და ის სხვა ბოსტნეულისგანაც ვრცელდება და ავადების 9 შემთხვევა უკვე გამოვლენილია საქართველოშიც და სპეციალისტები ზაფხულში დაინფიცირებულთა რაოდენობის მატებას ელოდებიან. ამ დაავადების ყველაზე მეტი შემთხვევა საქართველოში 2 წლის წინ დაფიქსირდა, როდესაც 40-მდე ინფიცირებულიდან 7 პაციენტის გადარჩენა ვერ მოხერხდა. ევროპაში გავრცელებული ეპიდემიური ინფექციის პირველადი წყარო როგორც ირკვევა ესპანურ კიტრში არ ყოფილ ახალ წყაროს ჰამბურგიდან 100 კილომეტრის დაშორებით ბინენბუთელში მიაკლიეს. ექსპერტები ეჭვობენ, რომ ეგრეთ წოდებული იკოლის ჩხირები სხვადასხვა სახეობის ბარდაშია. ფერმა, რომელშიც ეს მცენარე მოყავდათ, დროებით დახურულია. იმდენად მოულოდნელი იყო, რომ თავდაპირველად ვერ ვიჯერებდი. მთელი მსოფლიო ამაზე ლაპარაკობდა და თურმე ბაქტერიის გავრცელების წყარო აქ გქონია. ესპანური კიტრის მსგავსად გერმანულ ბარდასთან დაკავშირებითაც მონაცემები დაზუსტებული არ არის. აქედან გამომდინარე, ჯერ არ არის ნაპოვნი ინფექციის წყარო. ბოლო მონაცემებით ნაწლავური ბაქტერია ევროპის 11 ქვეყანაში გავრცელდა. დაავადების ათეულობით შემთხვევაა შვეიცარიაში, დანიაში, ჰოლანდიაში, დიდ ბრიტანეთში, საფრანგეთში, ავსტრიაში, ჩეხეთში, ნორვეგიასა და ესპანეთში ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ დაავადების მხოლოდ ერთეული შემთხვევები აღწერა. ყველაზე მეტი ადამიანი დაავადდა გერმანიაში. ინფიცირებულთა რიცხვმა 2000 მიაღწია, მათ შორის 500-მდე პაციენტის შემთხვევაში მდგომარეობა გართულდა. 22 ადამიანი კი დაიღუპა. ჰამბურგში ასეთი ვითარებაა. გასული 24 საათის განმავლობაში იკოლის 76 შემთხვევა აღმოჩნდა. 6 პაციენტს დაავადება გაურთულდა და მათი მდგომარეობა მძიმეა. იკოლის იგივე შერიხია კოლის ბაქტერია ადამიანის ორგანიზმში დაბინძურებული ბოსტნეულის ხილის, წყლის ან ხორცისაგან ხვდება. პარაზიტის ხელში შეღწევის შემდეგ ლორწოვანი გარსის დარღვევას იწყებს და ნაწლავებში ჩერდება, რაც საბოლოოდ ნაწლავების ანთებას და სისხლდენებს იწვევს. ბაქტერია ტოქსინებს გამოყოფს, რის გამოც პაციენტის მდგომარეობა თირკმლის უკმარისობით რთულდება. დაავადება მაღალი ცხელები, დღებინები, დიარეით, ხშირ შემთხვევაში მხედველობის დაქვეითებით და ანემიით მიმდინარეობს. საინკუბაციო პერიოდი 3-დან 8 დღემდე გრძელდება. შერიხია კოლის დაავადების შემთხვევები გამოვლენილია საქართველოშიც. ბოლოს ამ ბაქტერიით გამოწვეული დაავადების აფეთქება 2009 წელს მოხდა. მაშინ კლინიკებში ამ დიაგნოზით დაახლოებით 35-40 ადამიანი მოხვდა. 7-ის გადარჩენა ექიმებმა ვერ შეძლეს. წელს თებერვლიდან დღემდე უკვე 9 შემთხვევა გამოვლინდა. თუ გავითვალისწინებთ, რომ იკოლი განსაკუთრებით ზაფხულში მწვავდება, ინფექციონისტები წელს დაავადების უფრო მეტად გავრცელებას ელოდებიან. 2011 წელს უკვე რამდენიმე შემთხვევა იყო, ჩვენ დაგვჭირდა პაციენტების გადაყვანა ხელოვნური თირკმლის აპარატზე. ჯერ კიდევ თებერვალში, როცა ასე თუ ისე ცივი პერიოდი იყო, მაგრამ საყურადღებო იყო, რომ თბილი ზამთარი ჰქონდა.
მსოფლიოში ამ დრომდე ხერიხია კოლის ძირითადად ერთი შტამით O157-107 დავადდებოდნენ. სწორედ ეს შტამი არის გავრცელებული საქართველოშიც. ეპიდემია ევროპაში კი ახალმა შტამმა O104 და O154 გამოიწვია. სპეციალისტები ვარაუდობენ, რომ ბაქტერიამ ორი სხვადასხვა გენი შეითვისა და განსაკუთრებით ტოქსიკური გახდა. ძალიან დიდი რაოდენობა ავადმყოფი ადამიანების 600-ზე მეტს აქვს ეს ეგრეთ წოდებული ჰემორაგიული ურემიული სინდრომი, ანუ ამ დაავადების ტერმინალური მძიმე სტადია და 20-ზე მეტი გარდაიცვალა. შესაბამისად, გასაგებია, რომ ყველა ესეთები დაფეთქების დროს სერიოზული პანიკა. დაავადების გავრცელების გარდა ევროპაში ეკონომიკური პრობლემა შეექმნა. ხილისა და ბოსტნეულის წარმოებელი და რეალიზატორი ფირმები კვირაში 200 მილიონ ევროს კარგავენ. ბოსტნეულის ფასი კი 5-დან 7 ცენტამდე დაეცა. შექმნილი მდგომარეობის გასარკვევად ევროკავშირის სოფლის მეურნეობის მინისტრები ხვალ ლუქსემბურგში საგანგებოდ იკრიბებიან. ექიმთა საქმიანობის რეგულირების კომისია ამჯერად კლინიკა ქირონის საქმიანობას სწავლობს. 46 წლის პაციენტი ავადმყოფოს არასწორი მკურნალობისთვის უჩივის. ხათუნა შაულტაშვილი ირწმუნება, რომ მას სრულ ოპერაცია გაუკეთეს და კისტოზური კვანძები არ ამოკვეთეს. საბოლოო დასკვნას კომისია გააკეთებს, თუმცა ისიც ფაქტია, რომ ქიროში წელიწადში 1200 ასეთი ოპერაცია კეთდება და ანალოგიური საჭირო ჯერ არავის მიუმართავს. დარჩა მას კისტები, რა თქმა უნდა, მოევაღიერებთ, რომ მას დარჩა კისტები, იმიტომ რომ ვერც ამოვიდოდა ყველა კისტები. განმარტებების გაკეთება კლინიკა ქირონის ხელმძღვანელს დაწესებულებაში ექიმთა საქმიანობის რეგულირების კომისიის შესვლის შემდეგ მოუწია. გიანემსაძეს მისი ერთ-ერთი პაციენტი უჩივის. 46 წლის ხათუნა შალუტაშვილი ირწმუნება, რომ მამოლოგიის პროფილით მომუშავე კლინიკაში მას ეგრეთ წოდებული სრულ სამედიცინო ოპერაცია გაუკეთდა. მისი მტკიცებით ნემსაძემ მკერდი გაუჭრა, თუმცა საფრთხის შემცველი კიშტოვანი კვანძები არ ამოაჭრა. ოპერაციიდან 3 კვირის შემდეგ იგივე სარძევე ჯირყვალში, იგივე ხოლოდ ოდნავ კიდევ უფრო გაზრდილი კისტები. ანუ ფაქტობრივად ამ კისტების რეზექცია არ მომხდარა. საკმაოდ მშვიდი ტონით გამომიშვა, რომ შენ არაფერი არ გჭირს, ყველაფერი არის ძალიან კარგად. ხათუნა შალუტაშვილის ეკოსკოპიის პასუხს არ ენდობიან კლინიკა ქირონში და აცხადებენ, რომ საჭიროების შემთხვევაში იმ ქსოვილის ნიმუშებს წარმოადგენენ, რომელიც შალუტაშვილს მკერდიდან ამოკვეთეს. კლინიკაში მზად არიან პაციენტის სხეულიდან ამოღებული კისტა დნმ-ზეც გააგზავნეს. რა გავაკეთეთ, ესე იგი, ის საეჭვო უბანი, რომ კისტოზური რა თქმა უნდა ამოვიღეთ და ამის დამადასტურებელი ყველა დოკუმენტაცია როგორ შეიძლება დამიჯერეთ მე ამას აქში ახლა და ამ გამოსცემს არაფერი არ ამოვიღე და დავტოვე რა თქმა უნდა ამოვიღე. განაჩენები რაც დაიტოვეთ ის არ იყო საფრთხის შემცველი კისტები. მე ზუსტად ეგ მოვახსენეთ, რომ ის რომელიც საფრთხის შემცველი იყო, ის რომელიც გამკურვებული იყო, ის რომელსაც კედლები ჰქონდა მოვიღე. კლინიკა ქირონის პაციენტის საქმით პირველად გაზეთი პრაიმ ტაიმი დაინტერესდა. შალუტაშვილმა უკვე მიმართა ექიმთა საქმიანობის რეგულირების სააგენტოს. დავეჭვდი, რომ ეს ოპერაცია არ იყო ჩატარებული ხარისხიანად და გავიკეთე კიდევ ეხოსკოპიური კვლევა და აღმოჩნდა, რომ ის სამივე კისტა, რომელიც უნდა ამოკვეთილიყო, ისე იყო თავის ადგილზე. მიმართე ისევ ბატონ გიანემსაძეს, მან მითხრა, რომ ეს კისტები ახალი გაჩენილიაო, რაც სინამდვილეს არ შეეფერება. ექიმთა საქმიანობის რეგულირების სააგენტომ სასამართლოს ნებართვის საფუძველზე კლინიკა ქირონში ძიება დაიწყო. ჯანდაცვის სამინისტროს ეს უწყება ექიმების საქმის საბოლოო დასკვნას 1 თვეში დადებს. შემდგომში უკვე საქმეში ჩაერთვებიან დარგის ექსპერტები და შესაბამისად მათი დასკვნის მიღებისთანავე მოხდება საკითხის განხილვა პროფესიული განვითარების საბჭოზე. კლინიკა ქირონში საშუალო წელიწადში 1200 ოპერაცია კეთდება. კლინიკის ინფორმაციით ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მათ საქმეზე ექიმთა რეგულირების ეროვნულმა სააგენტომ ძიება დაიწყო. სრულიად ახალი საგამოფენო სივრცეები და უახლეს ტექნოლოგიები უნიკალური ექსპონატებისთვის საქართველოს განახლებული მუზეუმები მსოფლიოს ნებისმიერი ექსპოზიციის მისაღებად მზად არის. დარბაზები და საცავები საერთაშორისო სტანდარტების ტექნიკით არის აღჭურვილი, მხოლოდ საქართველოს მუზეუმში ფრანგული გამოცდილების გათვალისწინებით 20-მდე დამოუკიდებელი საგამოფენო სივრცე ფუნქციონირებს. ნებისმიერი მუზეუმი ეპოქას ასახავს ხოლმე და ეს მუზეუმიც უფრო საბჭოთა ეპოქის ამსახველი იყო, საკმაოდ ცივი იყო ყოველთვის, რაც მე ბავშვობიდან ესეთი შთაბეჭდილება მქონდა და ტემპერატურაც და განემოც სიმონ ჯანაშიას სახელობის საქართველოს მუზეუმში საბჭოთა პერიოდის მუზეუმისგან დღეს უკვე რადიკალურად განსხვავებულია. ეს უკვე სამუზეუმო მაღაზია, სადაც სუვენირები ირიდება.
ეს არის ლიფტი, ახლა უკვე საშუალება გვაქვს რომ ნებისმიერი ადამიანები ვიყოთ. 4 წლიანი გარდაქმნის ეტაპის შემდეგ მუზეუმი ყველა ტიპის, გემოვნების და პრეტენზიის დამთვალიერებლის მიღებისთვის მზად არის. და მიწყება უკვე არქეოლოგიური საფუძველი, ნახველი ინფორმაციას იღებს მანამდე, იქვეა ვიდეოც, ასევე არის სხვადასხვა სახის ინფორმაცია და ეს შევხვდებით ჩვენის რომ ნებისმიერი ადამიანისთვის იყოს ადვილად აღსაქმელი. უძველესი და ყველაზე ძვირფასი ექსპოზიციის დარბაზი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოს მუზეუმში. არქეოლოგიური საგანძური უკვე უმაღლესი ტექნოლოგიით აღჭურვილ დარბაზშია განთავსებული. 600 ექსპონატის ოქროს და ვერცხლის უნიკალური ნივთების დათვალიერება 360 გრადუსით არის შესაძლებელი. თვითონ მასალა, რაზეც არის დამაგრებული, ეს არის განსაკუთრებული მასალა, რომელიც გამოიყენება სწორედ იმისთვის, რომ სინათლის არეკლა არ იყოს და არ შევიდეს ასევე რეაქციაში იმ ნივთთან, რომელიც წარმოდგენილია. ალბათ ტრაბაში თუ არ ჩავამეტვით ყველა სტანდარტი საერთაშორისო და ესთეტიკაზე უკვე შეგვიძლია. ფრანგული გამოცდილებით საქართველოს მუზეუმში 20 დამოუკიდებელი საგამოფენო სივრცე ფუნქციონირებს. ექსპონატებთან ერთად საგამოფენო დარბაზებში ვიდეო ინსტალაციების მოწყობა პრობლემას აღარ წარმოადგენს. ოკუპაციისა და ერმაკოვის მუდმივი საგამოფენო დარბაზების გარდა მუზეუმს უცხო ექსპოზიციების მასპინძლობა შეუძლია. სიახლე ის გახლავთ, რომ ჩვენ დაახლოებით 1000 კვადრატული მეტრი ფართის დროებითი საგამოფენო დარბაზები გვაქვს, რომელიც საშუალებას გვაძლევს ხშირად ცვალოთ ექსპოზიციები. უახლესი ტექნოლოგიების გარდა მუზეუმმა შეიცვალა ფასადი და ვიტრაჟული სისტემა, რომელიც გახსნამდე ერთი კვირით ადრე დაზიანდა. ის რომ ჩვენ გახსნილი ვართ, ბუნებრივია, უფრო მეტი რისკიც არის და იმედი ესეთი ინციდენტები აღარ გამეორდება და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ეს მარტო ჩვენ არ გვეკუთვნის ეს ყველას. 25 ღამეს მოხდა. 25-26 ღამეს შედეგი არის რამდენიმე ესეთი ნამსხვრევი და რაც რა თქმა უნდა ძალიან სამწუხაროა. რისკის მიუხედავად მუზეუმის ახალი პოლიტიკის მიხედვით დამთვალიერებელს შეუძლია მოხვდეს შენობის ყველა წერტილში. მათთვისვე განახლდა ეზო და ვერანდა, სადაც ღია საზაფხულო კაფეი ფუნქციონირებს. ეს არის ვერანდა და ეს კიდე გახდა უკვე და უკვე ეროვნული გალერეა მეორე სიცოცხლეს ხვალიდან შეიძენს ახალი ტექნიკური სისტემებით, დიზაინით და შენობის ახალი ნაწილით, რომელიც 1260 კვადრატულ მეტრს შეადგენს. ფერწერული შედევრებისთვის 3 დარბაზის ნაცვლად 8 საგამოფენო დარბაზი ტემპერატურის კონტროლი და სპეციალიზირებული განათების სისტემით არის აღჭურვილი. უკვე გვაქვს 8 საგამოფენო დარბაზი, რომელიც აღჭურვილია ყველა თანამედროვე ტექნოლოგიით, იმისთვის, რომ ჩვენ გქონდეს საშუალება არა მარტო წარმოვაჩვენოთ ჩვენი მემკვიდრეობა, არამედ უმასპინძლოთ უმაღლესი რანგის შედევრებს. დამთვალიერებელს პირველად ეძლევა საშუალება ერთ სივრცეში იხილოს ფიროსმანის, გაბაშვილის, თოიძის, კაკაბაძის, გუდიაშვილის, ახვლედიანის და სხვა ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრები. გამოფენილია ასევე ნიკოლაძისა და კანდელაკის ქანდაკებები. 1888 წელს აგებული შენობის რესტავრაციის შემდეგ ევროპული სტანდარტების საგამოფენო დარბაზები უცხოური ექსპოზიციების მისაღებად ყველა საჭირო სტანდარტს აკმაყოფილებს. თითქმის 200 ნამუშევარი ფიროსმანის 10 წლეულების განმავლობაში არავის არ უნახავს, იმიტომ რომ იყო საცაებში, იმიტომ რომ ჩვენ არ გვქონდა მუზეუმი მისი გამოსაფენი. და აი ამას რასაც უყურებთ უკან სამ ფიროსმანს, ეს არის ფიროსმანები, რომელიც ჩვენმა სამართალდაცვამ ორგანოებმა დააბრუნეს მოპარული, მართლა მოპარული წინა წლებში და დაუბრუნეს ქართულ ხალხს. და ეს პროცესი რა თქმა უნდა გაგრძელდება. როგორც ეს მუზეუმი იყო დამწვარი, ეს იყო სამოქალაქო ომის ერთ-ერთი მსხვერპლი. და მისი განახლება არის ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი სიმბოლო იმისა,
რომ საქართველოს აღარასდროს აღარ უნდა დაბრუნდეს არც სამოქალაქო ომის ორ ტრიალში, არც რაიმე სახის არეულობებში, რამე სახის სამოქალაქო დაპირისპირებაში აღარასდროს აღარ უნდა აცდეს თავის ცივილიზაციის, კულტურის და დემოკრატიის განვითარების ისტორიულ გზას. განახლებული ეროვნული გალერეის პირველი სტუმარი საქართველოს პრეზიდენტი იყო. ეს ვინ არის? გამარჯობა. წამო გავხსნათ მუზეუმი, აგირა წამო გავხსნათ მუზეუმი. მოდი. დავიდეთ, თორე წვიმაში და რა შევდებით, გარეთ წვიმაში, წავიდეთ ყველამ ერთად დავათვალიერეთ. ეროვნული გალერეის საგამოფენო დარბაზების დათვალიერებისა და პირველი შთაბეჭდილებების გაზიარების შემდეგ გუშინმა მიხეილ სააკაშვილმა თბილისელებთან ერთად ჯანაშიას სახელობის მუზეუმიც გახსნა. ეროვნული მუზეუმის მმართველობაში ახალი სტანდარტების 10 მუზეუმი შედის. თბილისის გარდა ბოლო პერიოდში ცვლილება სამუზეუმო ცხოვრებაში საქართველოს სხვა კუთხეებზეც აისახა. მხოლოდ სიღნაღის განახლებულმა მუზეუმმა ბოლო 3 წელიწადში ფიროსმანის, პიკასოს და სალვადორ დალის ნამუშევრებს უმასპინძლა. ხვალიდან კი დამთვალიერებას მსოფლიო სტანდარტების კიდევ 2 სამუზეუმო სივრცე მიიღებს. 2011 წლის ნიჭიერი დღეს გამოვლინდება რამდენიმე თვიანი კონკურსის კულმინაცია და 10 ფინალისტი, რომელიც მთავარი ტიტულისთვის იბრძოლებს. დღეს შოუს რჩეულები კიდევ ერთხელ შეეცდებიან მაყურებელი საკუთარ ტალანტში დაარწმუნონ. ორგანიზატორები კი დაუვიწყარ საღამოს გვპირდებიან. რა ელოდება დღეს რუსთავიორის მაყურებელს და რა ნომრები წარდგებიან ფინალისტები? მაილომიძე იმყოფება დიდ საკონცერტო დარბაზში, სადაც მონაწილეებმა გენერალური რეპეტიცია უკვე გაიარეს. სულ ცოტა ხნის წინ დაასრულეს მართლაც გენერალური რეპეტიცია, ამ წუთებში კი დიდი საკონცერტო დარბაზი მაყურებლით ივსება, კულისებში კი დაძაბულობა თავის პიკს აღწევს. ამ საღამოს საქართველოს თავის რჩეულს დაასახელებს და აირჩევს მას 11 ფინალისტს შორის. არა 10, არამედ 11 ფინალისტს შორის. ტრადიციულად ფინალისტები ამ შოუს ყავს 10, მაგრამ ამჯერად ამ 10-ს დაემატა საქართველოს ბანკის გამარჯვებული, მოგეხსენებათ, მათი რჩეულების ვიდეოები იდებოდა ინტერნეტში და მათი ინტერნეტ მომხმარებელმა განსაზღვრა მე-11 ფინალისტის ბედიც. 6 მომღერალია მათ შორის, მუსიკის სხვადასხვა ჟანრში მუშაობენ და 5 ადამიანი სხვა ადამიანების სხვა განსაკუთრებული უნარებით. მათთვისაც და ალბათ მაყურებლისთვისაც ამ საღამოს ძალიან მნიშვნელოვანი დღეა, რადგან დღეს 2011 წლის ყველაზე ნიჭიერი ადამიანების სამთვიანი მარათონი სრულდება. ჯორჯის ფინალი არის წარმოუდგენელი, არის დიდი წარმატება და უკვე წარმოუდგენია როგორი იქნება ფინალი და ჩვენთვის არის სასწაული ფინალში მოხვედრა. ძალიან კარგი განწყობით ხარ და ეხლა რო გითხარ ანუ საერთოდ რამეს ველოდები არაფერს, უბრალოდ ყველაფერი თავისთავად მოხდება ალბათ. მე შედეგს, ნებისმიერ შედეგს მივიღებ ძალიან სიხარული. ჩვენ ვარაუდობთ, რომ დღეს ჟიური თავის წითელ ღილაკებს არ გამოიყენებს, მაგრამ სამეული შეეცდება შეაფასოს თითოეული ფინალისტის ეს სამთვიანი გზა კასტინგიდან ფინალამდე. გადაწყვეტილებას კი ამ საღამოს მხოლოდ მაყურებელი მიიღებს. მაყურებელი უნდა ელოდოს იმას, რასაც უყურებდა და უფრო მეც, ანუ არაჩვეულებრივი გადასარევ ერთადერთ განუმეორებელ შოუს. წელს ფინალში მონაწილეობს 11 მონაწილე. სწორედ იმის გამო საქართველოს ბანკმა მისცა საშუალება მისი Facebook-ის მომხმარებელს დაესახელებინა მათი რჩეული. რასაკვირველია, ამით ჩვენ არ დავამთავრებთ და დღეს ფინალში აუცილებლად შემოგთავაზებთ სიურპრიზს. რასაკვირველია, სიურპრიზი დაკავშირებული იქნება ფინალისტების დაჯილდოებასთან. 2011 წლის ნიჭიერ საუკეთესოს 11 ფინალისტს შორის გადაეცემა ბინა ბათუმის ბულვარში. სიურპრიზს უმზადებს საქართველოს ბანკი თავის ფავორიტსაც. ამ ადამიანებისთვის, ყველა ფინალისტისთვის ამ საღამოს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე, იმიტომ რომ მართლაც დღეს შესაძლოა რომელიმე მათგანისთვის ცხოვრება რადიკალურად შეიცვალოს უკეთესობისკენ, ამაში მათ მაყურებლის მხარდაჭერა და გულშემატკივრობა ჭირდებათ, რაც ვფიქრობ, რომ არ მოაკლდებათ, იმიტომ რომ ნიჭიერი მოგეხსენებათ არის უკვე მეორე სეზონია ყველაზე მაღალ რეიტინგული შოუ ქართულ ტელესივრცეში. უყურეთ ნიჭიერის ფინალს კურიერის დასრულებისთანავე და აირჩიეთ თქვენი ფავორიტი. 2 საათში გამოვლინდება მისი ვინაობა, პირველი ადგილის მფლობელი და საქართველოს ბანკის ფავორიტი.
ეს რომ მაია ლომიძე ფილარმონიიდან მე უერთდები მაიას მოწოდებას და აელოდეთ ნიჭიერის ფილმს, რომელიც კურიერის დასრულებისთანავე დაიწყო. კურიერში კითხვენ ასევე ნახავთ მოქალაქეები, რომლებმაც პირადი მონაცემები ან პასპორტი გააყალბეს პასუხისმგებლობისგან გათავისუფლდებიან, როდის შევა კანონი ძალაში და ვის შეეხება გამოცხადებული ამნისტია. პომპეზური ჩვენება ჰოლივუდური წესების სრული დაცვით და საკოლმოქმედო ვახშამი რა ემოციებით ტოვებდნენ დარბაზ მსახიობები და მაყურებელი და რა ხდებოდა ვახშამზე, რომელზეც ომისგან დაზარალებული მოსახლეობისთვის სოინდური თანხა შეგროვდა. საპრემიერო საღამოს ნაცნობი და უცნობი დეტალები. თინეიჯერების რჩეული ბილდი 8 ნომინაციიდან 5-ში სწორედ ვამპირების საგამ გაიმარჯვა. ლოს-ანჯელესში MTV-ს ფავორიტები დაასახელეს. კურიერის ბოლოს კიდევ რომელი ფილმები მოექცა ყველაზე მუსიკალური არხის კინომოყვარულთა სიაში და როგორ ჩაიარა დაჯილდოების ცერემონია. კავკასიის ფეთქებად საშიში რეგიონი გახდება თუ არა დაღესტანის სამოქალაქო ომის ახალი კერა. კავკასიელმა ხალხებმა დაიწყეს თავიანთი სამოქალაქო უფლებების გამოხატვა.